მშვიდობისა ძვირფასო მეგობრებო, ეთერშია რადიო სივრცე 98.5 FM და დღეს მართალია ჩვენ ოდნავ დაგვიანებით ვასრულებთ ჩვენს დანაპირს, მაგრამ ვასრულებთ ამ დანაპირს. ეთერშია ახალი გადაცემა, ეს არის ეპშტეინის კუნძული, ეს გადაცემა გავა ოთხშაბათობით, ოდნავ დრო გადაიწევს, ძვირფასო მეგობრებო, დავიწყებთ 7 საათზე მომდევნო კვირიდან და ამ თვალსაზრისით ძალიან გვაინტერესებს თქვენი მოსაზრებები ამ გადაცემასთან დაკავშირებით. ეს განსხვავებული ფორმატის გადაცემა, ეხლა შეიძლება კონფიგურაციის თვალსაზრისით არც არაფერი იცვლება, მაგრამ შინაარსობრივად მინდა გითხრათ, რომ ამ გადაცემაში და ეს სახელწოდებიდანაც გამომდინარეობს, ჩვენ მოვახდენთ ფოკუსირებას ერთ თემაზე. ეს შეიძლება იყოს მოვლენა, ეს შეიძლება იყოს ქვეყანა, ან ქვეყანათა გაერთიანება, ან ძალიან გავლენიანი ადამიანი, რომელიც გარკვეულწილად ცვლის მსოფლიო კონტექსტს. ამდენად აი ეს განსხვავება დიდი სივრცისგან, სადაც ჩვენ ვიხილავთ მიმდინარე მოვლენებს, ეს აქ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ფოკუსირებას ვახდენთ ერთ თემაზე, ერთ მოვლენაზე და სწორედ ამაში არის კონცეპტუალური სხვაობა დიდ სივრცესთან. ამასთან ერთად მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი გადაცემა, ვინაიდან ეს არის სასიგნალო და ჩვენც უნდა მივეჩვიეთ ამ ფორმატს, გაგრძელდება ერთი საათის განმავლობაში, პრინციპში 5 საათისთვის. მომდევნო გადაცემებს რაც შეეხება 7 საათიდან დავიწყებთ და ალბათ 2 საათის განმავლობაში ვისაუბრებთ თემებზე, ეს ჩამონათვალიც მოგახსენეთ, ესე იგი ზემოთ. მოკლედ, აი ის რისი თქმაც მინდოდა. დღეს დამეხმარებიან სტუმრები რა მე მაქვს იმედი და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აი ეს ორი ადამიანი დამეხმარება ამ გადაცემების წაყვანის დროს, ანუ თანაწამყვანების სტატუსში მოგვევლინებიან თქვენთვის ძალიან კარგად ნაცნობი ადამიანები, ისტორიკოსი გურამ ნიკოლაშვილი, შეგნებულად არ ვამბობ, პირველი სპეციალობით არის ისტორიკოსი და ამ თვალსაზრისით ამ გადაცემაში ისტორიკოსის ხედვა ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე საჯარო პოლიტიკის სპეციალისტის, თუმცა რა თქმა უნდა პოლიტიკას ვეხებით. და დაგვეხმარება ასევე ერთ-ერთი თანაწამყვანი ზაზა შათირიშვილი, ფილოსოფოსი, ასევე არ სჭირდება ზედმეტი წარდგენა ზაზას. მოკლედ აი ასე, დღევანდელი გადაცემის თემას რაც შეეხება, დღევანდელი გადაცემის თემა არის ევროპა და ევროპის მომავალი. მოდით მეგობრებო, ესე იგი ჩვენ გავუშვათ ეხლა რამდენიმე მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელიც უკავშირდება აი ამ ევროპულ დღის წესრიგს. ეს დღეს მოვიპოვე ეს სიახლეები, უფრო სწორად ვაკვირდებოდი მთელი კვირის განმავლობაში, რასაკვირველია. თუმცა ძალიან უცნაურად აეწყო ქრონოლოგიურადაც, ქრონოლოგიურად ისე არის დაწყობილი, როგორც იყო. აი პირველი ვიდეო ჩაუშვათ, ეს არის ურსულა ფონ დერ ლაიენის განცხადება, ძალიან საინტერესო ჩემი აზრით. Europe is the values of the Talmud, the Jewish sense of personal responsibility, of justice. მოკლედ, ურსულა ფონ დერ ლაიენმა თქვა შემდეგი: ევროპა ემხრობა თალმუდის ღირებულებებს, ებრაული პირადი პასუხისმგებლობის, სამართლიანობისა და სოლიდარობის გრძნობას. ახლა მინდა განახოთ ერთ-ერთი ცხრილი, სადაც არის ასახული ევროპული დემოგრაფიული კომპოზიცია, ევროპის რასობრივ კულტურული მომავალი. სანამ ფონ დერ ლაიენი ევროპელების სახელით ერთგულებას უცხადებს თალმუდს, მოდით ვნახოთ თუ როგორ იქნება ევროპელი 30-50 წლიან პერსპექტივაში. და ჩვენ ვხედავთ, რომ ამ პერსპექტივის თანახმად ვითარება არის რბილად რომ ვთქვათ, არასახარბიელო. კერძოდ, მაგალითად ბრიტანეთში 2055 წლისთვის თეთრკანიანი ევროპელების საერთო მოცულობა შემცირდება 50%-მდე. საფრანგეთში ეს მოხდება 2060 წლისთვის, გერმანელებისთვის 2055 წლისთვის, ესპანელებისთვის 2085 წლისთვის, იტალიელებს რაც შეეხება ასევე 2085 წელს იტალიელების რაოდენობა შემცირდება 50%-მდე და ბევრისთვის მოულოდნელი იქნება ალბათ ის, რომ შვედეთში სულ რაღაც 10 წელიწადში 2035 წლისთვის შემცირდება 50%-მდე შვედების რაოდენობა, ხოლო 30 წელიწადში ნახევარზე, ანუ 40%-მდე დავა. აი ეს არის ის მოსახლეობა, რომელსაც ურსულა ფონ დერ ლაიენი მიმართავს. დონალდ ტუსკმა, მოდით გავუშვათ ეხლა დონალდ ტუსკის ვიდეო. პოლონურად არის აქ აი სპიჩი, რაზეც ლაპარაკობს დონალდ ტუსკი, უბრალოდ გეტყვით, რომ ტუსკი როგორც ჩანს პირველმა ფონ დერ ლაიენის მოწოდების შემდეგ ევროპელთა ლიდერებს შორის გაიგზებგანა თალმუდის ღირებულებები და ერთ-ერთ შეკრებაზე შემდეგ ბრძანა. ასე უბრალოდ პოლონეთი აღარ აპირებს დახმარების გაწევას, უკრაინა იგულისხმება. აღარ იქნება ისე, რომ ჩვენ ვიქნებით სოლიდარულები და სხვები ფულის კეთებით იქნებიან დაკავებულები უკრაინის აღდგენის დროს. ანუ იგულისხმება ბუნებრივია ამერიკის შეერთებული შტატები და ალბათ იგულისხმებიან ბრიტანელები, მოგეხსენებათ, რომ სანამ წიაღისეულის შესახებ ათვისების და გადაცემის ამერიკელებისთვის, ესე იგი დაიწყებოდა მოლაპარაკება და ეხლაც გრძელდება ის ინტენსიური მოლაპარაკებები ტრამპის ადმინისტრაციასთან, მანამდე ბრიტანელებთან იყო გაფორმებული 100წლიანი თანამშრომლობის შეთანხმება, რომელიც სხვათა შორის არის გასაიდუმლოებული და ბევრი კომენტატორის მიმომხილველის აზრით, სწორედ რომ ბრიტანელებს ეკუთვნით, არ ვიცი ეხლა იქ როგორ ვთქვა, პირველი ღამის უფლება. ეს ეხება წიაღისეულსაც და ეხება ინფრასტრუქტურას. და ბოლო, ესე იგი, ერთ-ერთი კი არა, ბოლო სლაიდი, ეს არის საფრანგეთის პრემიერ-მინისტრი ფრანსუა ბაირომ და გუშინ განაცხადა, აი შოკის მომგვრელი რამ, მით უფრო თუ გავითვალისწინებთ, რომ ამას ამბობს საფრანგეთის პრემიერ-მინისტრი და ამას ეუბნება ფრანგებს. ხაზგასმით აღნიშნა, რომ განიხილავს საპენსიო ასაკის ხელახლა გაზრდას და სთავაზობს განათლებისა და ახალგაზრდობის ბიუჯეტის შემცირებას. გარდა ამისა, მთავრობა განიხილავს 2026 წლის ბიუჯეტში ხანდაზმულ პენსიებზე საგადასახადო შეღავათების აღმოფხვრას, რაც მილიონობით პენსიონერს შეეხება. ფრანგი პენსიონერთა 2/13-ზე 10%-ზე დაბალი პენსიის მიღებას დაიწყებენ. ბაირუ ეუბნება ფრანგებს, რომ ქამრების მოჭერა მათი წმინდა მოვალეობაა და არწმუნებს, რომ მოქალაქეთა ცხოვრების დონის შემცირების ზომების გარეშე საფრანგეთის გიგანტური ეროვნული ვალი ქვეყანას უახლოეს მომავალში უპრეცედენტო კრიზისში ჩააგდებს. შეგახსენებთ, რომ მაკრონის პრეზიდენტობის დროს ეროვნული ვალი გაიზარდა ტრილიონ ევრომდე. წლიური საპროცენტო გადასახადები, ანუ მომსახურება ამ ვალის შეადგენს 10 მილიარდ ევროს. ახლა ნახეთ, ეს ხო ვთქვი, ეს ისე დალაგდა თავისით ქრონოლოგიურად, მაგრამ რაღაც იმპლიციტური ლოგიკა ამ ყველაფერში არის. მოდი დავიწყოთ ფონ დერ ლაიენის განცხადებით. როდესაც ფონ დერ ლაიენი ამბობს ქრისტიანულ ცივილიზაციაში, ნუ კარგი, თალმუდიც ავრაამისტული ეს რელიგია და გასაგებია და მონათესავე და ასე შემდეგ, მაგრამ რატომ ახსენა თალმუდი? ვის მიმართავდა, როცა ახსენებდა თალმუდს? ვინ დაიწყებს? ზაზა. თალმუდის სპეციალისტი, ფილოლოგისტი არის ზაზა. ფილოლოგოსი. მოდი ჰერმენევტიკა მაშინ, ღვთაებრივი ტექსტების ინტერპრეტაცია. ამ თვალსაზრისით ფონ დერ ლაიენი გვევლინება ღვთაებრივი ტექსტების ავტორად. იცი რა, ჩემთვის უფრო საინტერესოა ეს როგორ ეთანადება თალმუდის ღირებულებები მომავალ დემოგრაფიას, ანუ უკვე არსებულ დემოგრაფიას. და პირველ რიგში მახსენდება მიშელ უელბეკის რომანი მორჩილება, რომელიც ესე ითარგმნება ფრანგულიდან მორჩილება, რაც თავის მხრივ არის თარგმანი. არაბული სიტყვისა ისლამ, ანუ მორჩილება, რომლის სიუჟეტი არის ძალიან საინტერესო, შევეცდები ძალიან მოკლედ მოვყვე. საფრანგეთში იმ 2022 წლის საფრანგეთში 2014 წელს გამოვიდა ეს რომანი. ძირითადად მოვლენები ხდება პარიზში. ძირითადად პარიზში ხდება, თუმცა იქ როკამადურშიც გადადის რა. გადადის ხო, მაგრამ ეს ეხლა არ არის მნიშვნელოვანი, ძალიან ძალიან მოკლედ ვიტყვი რა ხდება. იმარჯვებენ ისლამისტები, საფრანგეთში ისლამი ცხადდება სახელმწიფო რელიგიად და ერთ-ერთი მოვლენა რაც არის ძალიან საინტერესო, მთავარი მოქმედი პირის საყვარელი არის ებრაელი, რომელიც გოგო, რომელიც მიდის ისრაელში და ამ თავისი ყოფილი შეყვარებულისაგან, საყვარელისაგან იგებს ერთ ძალიან მნიშვნელოვან ამბავს, რომ ყველაზე სერიოზული ემიგრაცია ევროპიდან ისრაელში არის საფრანგეთიდან, ცხადია რატომაც. ამ თვალსაზრისით მე ესე ვიტყოდი, რომ თალმუდის ღირებულებები და ისლამური მაჰმადიანი მოსახლეობის მომზელავრება ძალიან მაგონებს. რამდენიმე წლის წინ ერთმა ჩვენმა ლიბერალმა ქალბატონმა განაცხადა შემდეგი რამ, რომ უნდა აღდგეს აზიზიეს მეჩეთი ბათუმში, რომ ეს არის აუცილებელი უფლებადაცვითი მომენტი, იმიტომ რომ აი მაჰმადიანურ უმცირესობას სჭირდება აზიზიეს მეჩეთი და ამავე დროს თქვა, რომ აუცილებლად უნდა იყოს პრივილეგირებულ მდგომარეობაში LGBT მოსახლეობა, LGBT ჯგუფი. აი ეს თემი, ესე ქვია. ესე იგი, აზიზიეს მეჩეთი და LGBT თემი, რომელსაც ერთდროულად მოკლედ ამკვიდრებს ჩვენი ქართველი, არ დავასახელებ ახლა საზოგადოებაში. ვინ უნდა მეკითხა, ვინ არის ლიბერალი ძალიან ძალიან ცნობილი ქალბატონია, ძალიან ისეთი და რა მნიშვნელობა აქვს? კარგი ოჯახიდან, აი ესე უნდა ოჯახიდან არის ბატონო. ხო და რას ვამბობ, რომ აი ამ თვალსაზრისით ურსულა ფონ დერ ლაიენის ინტენცია და ქართველი ლიბერალის განცხადება ბევრით არაფრით განსხვავდება ერთმანეთისგან. ანუ იმ ქალბატონმა ქართველმა ლიბერალმა ფონ დერ ლაიენს გაუსწრო 10 წლით. ყველაზე საინტერესო არის რა, რომ როდესაც ევროკავშირი ყალიბდებოდა, მთავარი მნიშვნელოვანი მომენტი იყო რა, რომ ის ეფუძნება სეკულარულ ღირებულებებს, ანუ არარელიგიურს და ამის გამო ჯერ ფოლადს და ნახშირს უკავშირდებოდა ეკონომიკა. ამასაც რო თავი დავნევთ, მე ვგულისხმობ აი ზუსტად იმ პერიოდს, როდესაც კონსტიტუციას იღებდნენ და არც გარდაცვლილმა პაპმა იოანე პავლე მეორემ, როდესაც ეს კონსტიტუცია ნახა, მოუწოდა ევროპარლამენტარებს და კონსტიტუციის ავტორებს, რომ შეეტანათ ცალკე ესეთი პრეამბულაში ევროპის ქრისტიანული ფესვების შესახებ. არ შეიტანეს. ჯვარზეც თქვეს უარი, ვარსკვლავების ნაცვლად ან ხერხზე უნდა ყოფილიყო, დროშაზე უნდა ყოფილიყო. იოანე პავლე მეორე გარდაიცვალა 2005 წელს, ანუ 20 წლის წინ. ხო, ანუ ლაპარაკია, რომ ჯერ კიდევ 22-23 წლის წინ, როდესაც ქართულ მოსახლეობას, საქართველოს მოსახლეობას ბევრი არაფერი წარმოდგენა არ ქონდა ევროპის შესახებ, ანუ მას წარმოედგინა ევროპა როგორც კლასიკურ ქრისტიანული ტრადიციული ღირებულებების ქრონოტოპოსი, მოხდა ესეთი რამ, რომ ჯერ კიდევ მაშინ და 20 წლის წინ ჯერ კიდევ სხვა სიტუაცია იყო, არა ისეთი როგორც არის დღეს, ევროპარლამენტარებმა და პოლიტიკოსებმა უარი თქვეს ქრისტიანული ღირებულებების შესახებ. უბრალოდ აღნიშვნა იმისა, რომ ევროპა მართლაც ჩამოყალიბდა ქრისტიანობის წიაღში, რაც აბსოლუტური სიმართლეა, იმიტომ რომ აქ ლაპარაკი არა მხოლოდ ღირებულებებზე, არამედ ცივილიზაციური თვალსაზრისით ბარბაროსი მოსახლეობისაგან რომის ეკლესიამ შექმნა მართლაც ახალი ცივილიზაცია გერმანელებისგან, კელტებისაგან და სლავებისაგან, რომლებიც მე-6 მე-9 საუკუნეებამდე იყვნენ მართლაც ტომები და უდიდესმა მათგანმა ხმლად თესვაც კი არ იცოდა, ქრისტიანი ბერები ასავლიდან ვერგილიუსის გეორგიკების მეშვეობით, გეორგიკები მიწათმოქმედება, ანუ ამ პოემის მეშვეობით, სადაც მართლაც აი დეტალურად არის აღწერილი როგორ ხდება ეს წუნარჩვევები რა, რას წარმოადგენს, ასწავლიდნენ ხმლად თესვას, ანუ. მართლაც მე ხშირად ვიმეორებ ხოლმე, რომ როდესაც საქართველოში შემოვიდა წმინდა ნინო, მას ცივილიზაცია არ შემოუტანია, ცივილიზაცია აქ იყო. მან შემოიტანა ქრისტიანული მესიჯი, რომელიც დაეყნო აი ამ ელენისტურ ცივილიზაციას, რომელიც იყო საქართველოს ტერიტორიაზე და წარმოიქმნა ყველაფერთან ერთად მათ შორის ქართული იდენტობაც, ქრისტიანობასთან ერთად, მაგრამ ცივილიზაციური ასე ვთქვათ, სუბსტრატი აქ იყო, იგივე ყველას გავახსენებთ თუნდაც სერაფიტის ბილინგვურ წარწერას, არამეულ და ბერძნულ ენებზე და რამოდენიმე ათწლეულის წინ აღმოჩენილ გათხრების შედეგად მცხეთის მეორე საუკუნით თარიღდება არქიტექტორი ავრელიუს აქოლისი, ანუ მცხეთას ჰყავთ ბერძენი, მაგრამ ამას რა მნიშვნელობა აქვს? მთავარი მომენტი არის ის, რომ აქ იყო ცივილიზაციური სუბსტრატი და რაც შეეხება ქრისტიანობას, ქრისტიანობამ პირდაპირი აზრით შექმნა ევროპა როგორც ცივილიზაცია. და ძალიან საინტერესოა, რომ 22 წლის წინ თურმე იყო სეკულარული ღირებულებები და ნეიტრალური უნდა ყოფილიყო ნებისმიერი რელიგიის მიმართ და დღეს უკვე ლაპარაკია იმაზე, რომ თალმუდი ყოფილა ევროპის მთავარი. გურამ, შენ რას ფიქრობ? რატომ ახსენა, რატომ ერყნობა თალმუდის, რატომ რაში დასჭირდა თალმუდის ეს ღირებულებების ციტირება? რა ეხა მანამდე კარგად არ მაქვს ეგ მოსმენილი და ეხლა შენ თარგმანში გავიგე, მაგრამ ამიტომ ცოტა უფრო შეიძლება ღრმად ვერ ვთქვა, იმიტომ რომ რაღაც ეს ექსპრომტად მიწევს ამის კომენტირება. მე მაინც მგონია, რომ ეს არის ერთგვარი პოლიტიკური კონსტრუქტი, გვიან დაშენებული და მოფიქრებული, ესე ვთქვათ, წიაღსვლა ურსულას, ქალბატონი ურსულას მხრიდან, რადგანაც ეს ითვალისწინებს მოკლედ დღევანდელი ისრაელის სახელმწიფოსთან გარკვეულ რაღაცა ესეთ პოლიტიკურ ფლირტს, ხო, მის დამოკიდებულების ჩვენებას, რომ რაღაცნაირად ეს ებრაული ელემენტი ამ ევროპისთვის რაღაცნაირად ძვირფასია. რაც შეეხება იმას, რომ თავის დროზე რომ აი ამ სეკულარული ჩამოყალიბდა, დიდი ალბათობით ეს მაშინვე განზრახულ თურქული სახელმწიფოს რომელიც უკვე ნატოს წევრი იყო, ინტეგრაციას უკავშირდებოდა და იმ დროს საერთოდ ეს წარმოდგენები სხვანაირად არსებობდა, მაგრამ ეხლა რო გისმენდით, მე ესეთი რაღაც ანალოგია მიჩნდება, ანუ სად მოხდა ევროპა, სად შეწყვიტა ესე ვთქვათ განვითარება, ხო, იმიტომ რომ მან მართლაც დაიჯერა ამ ისტორიის დასრული და ჩათვალა, რომ ეს საუკეთესო ფორმაა და რაკი წინააღმდეგობა არ არსებობს, ის მართლაც შეძლებს, რომ ეს ყველაფერი გადახარშოს და მართლა მიიღოს რაღაც სეკულარული სახელმწიფო და თანდათანობით ის სხვადასხვა ნიშნები დაკარგოს, ხო, ანუ ის რაც ასრულებდა ქვეყნის და იდენტობის შემკვრელის როლს, ეს არის ის რაც ჩვენთვის არის იგივე პრინციპში, ეს არის უნივერსალური ფორმულა, ენა მამული სარწმუნოება, ანუ ენის დაცვა, ტერიტორიის დაცვა, როგორც ამ საცხოვრისის რაღაც ეთნიკური ჯგუფის და სარწმუნოების დაცვა, ეს თანდათანობით სარწმუნოება დაიკარგა, საზღვრები მოირღვა და ენა კიდე ბუნებრივად აღირია, ხო, რა ყველა ადამიანი ბაბილონის მსგავსად ჩამოვიდა თავისი ენით. აქედან გამომდინარე, ყველაზე ახლო ანალოგი ეს არის საბჭოთა კავშირი, იმიტომ რომ არსებობს საბჭოთა კავშირის შექმნა და მერე საბჭოთა კავშირის, ანუ დაფუძნება და შემდეგ საბჭოთა კავშირის რეალიზება. 1945 წლის 9 მაისს შეიძლება ითქვას, რომ დაიბადა საბჭოელი ადამიანი, უკვე ჩვენ მივიღეთ ფიზიკურადაც კი იქ დაბადებული, რეალიზებული, რომელიც უკვე ის კი არ არის ან რუსი, ან რაღაც ლიეტუველი, არამედ ის არის უკვე საბჭოთა ადამიანი. ხო, იმიტომ რომ სტალინმა ძალიან დიდი ძალისხმევა მიმართა იმისათვის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს შედგებოდა რესპუბლიკებისაგან ეს ქვეყანა, არსებობდა რაღაც შემაკავშირებელი იდენტობა, რომლის გამოძახილსაც საბჭოთა კავშირი დამთავრდა, მაგრამ ეს რაღაცა ძაფები გამოგრძელდა. მაგრამ ერთის მხრივ ეს იყო ფორმულა იმისათვის, შენ თუ გინდა ქვეყნის რაღაცნაირად შედუღამება და ჩვენ ამიტომაც ის ვინც მოვესწარით ამ ქვეყანაში, ვინც დავიბადეთ, ჩვენ გვახსოვს ის რა აკავშირდება, აი ეს რაღაც სულიერი ძაფები, რა იყო და რა გვაკავშირებდა ძალიან ჭრელ ეთნოსებს, მაგრამ მეორეს მხრივ ეს ქვეყანა დაინგრა რაღაც სხვა განსხვავებული მიზეზების გამო. ევროპაში, როდესაც ეს შეიქმნა ევროპის კავშირი, პირიქით ეს იდენტობის ნიშნები, ის სწორედ რამაც საბჭოთა კავშირი დაანგრია ეკონომიკურმა საკითხებმა, იქ ეკონომიკური საკითხები იყო ძლიერად, სხვა რამე მოიშალა, მაგრამ ევროპელი ვერ შედგა. შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ აღმოჩნდა ერთგვარად, როგორ ვთქვა, ფატალური პრემიერ-მინისტრ ზურაბ ჟვანიას სიტყვები, რომელიც წარმოთქვა 1999 წლის 27 იანვარს, რომ მე ვარ ქართველი, მაშ და მე ვარ ევროპელი. აქ მთელი პრობლემა იმაშია, რომ თითქოს ეს ყველასთვის გასაგებია, მაგრამ. მთავარი მცდარი და გაუაზრებელი ცნება შემოვიდა ჩვენს რეალობაში, რომელსაც შემდეგ დაეფუძნა მთელი თაობების, აი ახლანდელი თაობების იდენტობა, რაც დღეს ხალხს ესე იმასავით, რა ქვია, ერთგვარი ლიტანიობასავით ყოველდღე ატარებს ქუჩაში, რომ არსებობს ევროპელი. იმისათვის, რომ ეს ევროპელი გარკვეული პოლიტიკურ წიაღში ჩაისახა და უნდა დაბადებულიყო, მაგრამ ევროპელი ვერ დაიბადა. ვერ შედგა ევროპელი. ჩვენ ვერ ვიტყვით ვინ არის ევროპელი და რა არის ევროპელი. ჩვენ მაინც ვხედავთ ცდილობას, რომ პოლიტიკურ კონსტრუქტში ეს რაღაც ერთგვარი ევროპელობის მოაზრება მოხდეს, თუმცაღა რეალურად ვერ ვხედავთ იტალიელს, ვხედავთ უნგრელს, ვხედავთ ბრიტანელს, რომელიც უკვე პოლიტიკურადაც გამოეყო, მაგრამ გავლენა ისევ კვლავ ყველაზე მეტი აქვს, ხო? ევროპის კონტინენტზე და ჩვენ ვერ ვხედავთ აი ეს რა არის ეს ევროპელი. ეს აქ ვერ შედგა. შესაბამისად, როდესაც შენ იძახი რომ მე ვარ ევროპელი, ბუნდოვანი რაღაც მეტაფიზიკური წარმონაქმნია, რას გულისხმობ? სად არის ეს ევროპელი? ერთ-ერთი შეიძლება ბრიუსელის რაღაც ბიუროკრატიის დერეფნებში დაახლოებით რაღაცა მოიაზრო. გაუგებარია ეს ვთქვათ რა და როგორ ნიშნავს. შესაბამისად, ესეთ ბუნდოვან ამღვრეულ ვითარებაში ცხადია რომ მოქმედებენ ის ძალები, იმიტომ რომ ის მთავარი საფუძველი რაც არ მორყეულა ჯერჯერობით, ეს არის კაპიტალიზმი და ეს არის დიდი კორპორაციები, ეს არის ის ვინც მართავს იმ პროცესს ამის უკან. ავხსენეთ საფრანგეთი და უელბეკი და ეს არის ალბათ ქვეყანა სადაც ყველაზე ხშირად ვარ ნამყოფი და ეს ცვლილება ყოველწლიურად თვალსაჩინო ხდება. აი უბრალოდ ნებისმიერი ადამიანი დღეს ხო უვიზო რეჟიმით ვსარგებლობთ და შეუძლია რომ ჩავიდეს და უბრალოდ სენ-დენის უბანში გაიაროს. ეს არის რაც მცხეთა თბილისთან, იგივე პარიზთან, სენ-დენი, სადაც ზუსტად ესე არის მთელი მეფეების დინასტია დაკრძალული. ეს უბრალოდ ერთ ფრანგს ვერ ნახავ, რასაც ფრანგი ქვია. ის არის პოლიციელიც რო რო განვმარტოთ ჩვენს სენ-დენი, ანუ წმინდა დიონისე იგულისხმება. პოლიციელიც კი ვინც წესრიგი უნდა დაიცვას, ისიც კი არაბია, იქ უბრალოდ სხვა ვერ შედის და ეს არის ერთგვარი გეტო, ძალიან საშიში გასავლელად, ხო? ანუ ეს და ამ უელბეკის წიგნს რო კითხულობ, იქ ისეთი სპეციფიკაა, სპეციფიური ელემენტებია გადმოცემული, რომ მართლაც ადგილზე რო ნახულობ, სცოცხლდება ეს წიგნი რა, საოცარი. და არ დაგვავიწყდეს. ეს არის ავტორი, რომელიც ვერ ცხოვრობდა დიდი ხნის განმავლობაში თავის ქვეყანაში. არ დაგვავიწყდეს, რომ ესე იგი ხო პირველი პირისგან ხდება თხრობა და ეს კაცი, ვისგანაც ხდება ეს თხრობა, არის ფრანგი ინტელექტუალი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რომელსაც უწევს ისლამურ უნივერსიტეტში, სორბონა ამ დროისთვის უკვე ისლამური უნივერსიტეტია და იღებს ამ და ისლამსაც ეგუება, ამიტომ ემორჩილება, ამიტომ არის ეს მორჩილება. ყველაზე ტრაგიკული არის ამ ყველაფერში ის, რომ საგანგებოდ შეიძლება საქართველოში ესე ცნობილი არ არის, მაგრამ აქ აუცილებლად უნდა განვმარტოთ ერთი მომენტი, რომ ეს ინტელექტუალი არის ჟორის კარლ იუსმანსის სპეციალისტი, რაც რომელსაც უძღვნიდა წიგნი აქ ხო დაწერილი. იუსმანსი, კლოდელი, ჟამი დაახლოებით იგივეა ფრანგული კულტურისთვის, ესენი არიან კათოლიკე რელიგიური მწერლები, რაც მაგალითად რაც დავით გურამიშვილი, გოგოლი და დოსტოევსკი რუსებისთვის და ჩვენთვის რაც აი იაკობ ხუთცესიდან დაწყებული დამთავრებული დავით გურამიშვილი, ხო, დიდი ქრისტიანული კულტურა. და როდესაც ყველაზე საინტერესო რა არის, როდესაც იწყება შეხლა შემოხლა და მერე პირდაპირ დაპირისპირება და პირდაპირ იარაღით დაპირისპირება არაბებსა და არა არაბებს შორის, მხოლოდ ჩინელები არ იღებენ მონაწილეობას. მასმედია ამის შესახებ არაფერს ამბობს. და არაფერი არ გადაიცემა საერთოდ ნიუზები, რომ აი პარიზის ქუჩებში ხალხი ერთმანეთს ხოცავს, მასმედია არაფერს არ ამბობს. მას შემდეგ რაც იმარჯვებს მაჰმადიან კანდიდატს. ბოლოს იმარჯვებს მაჰმადიან კანდიდატს, მაგრამ მანამდე არის საინტერესო, რომ მთავარი მოქმედი პირი, რომელიც არის იუსმანს სპეციალისტი, გარბის როკამადურში. რა არის როკამადური? როკამადური არის დაახლოებით იგივე ფრანგებისთვის, რაც ჩვენთვის არის ვარძია. ანუ როკამადორის ღვთისმშობელი, როკამადორის მონასტერი, საიდანაც დაიწყო ფრანგული ქრისტიანობა. და მას უნდა რომ აი ეს ფესვებთან მივიდეს და საბოლოოდ ამას ვერ ახერხებს და ძალიან ტრაგიკული წიგნია ამ თვალსაზრისით. რეფლექსია სჭირდება, გააზრება და როგორც ჩანს. და ეს რო გავაგრძელო აზრი, ეს ნიშნავს რას? ეს ნიშნავს იმას, რომ აი ეს რაღაცა იდენტობის მომენტები იმისათვის, რომ ოღონდ თქვენ უნდა გვესმოდეს, რომ თქვენ რო გაივლით იქ ძირითადად ხედავთ უკვე სხვა ტიპის მოსახლეობას რა. ეს აღარ არის ის ჩვენ რო ტრიუფოს ფილმში რო გაქვს 400 დარტყმაში ნანახ პარიზს ვეღარ ნახავთ დღეს, ხო? არქიტექტურა იგივეა, მოსახლეობა სხვა, მაგრამ. ის რაც არის უხილავი ტურისტისთვის საბეჭდი მანქანებიც აღარ არის. ხო, ის რაც არის უხილავი ტურისტისთვის უხილავი პარიზი, ის კორპორაციები, მმართველები, აღმასრულებელი დირექტორები, ეს ყველაფერი არის წმინდა ფრანგული და ჯერჯერობით იქ ვერ შედის სხვა ელემენტი, მაგრამ ეს ჯერჯერობით. საქმე იმაშია, რომ ეს ნიშნავს, რომ მმართველობისთვის, ანუ და ყველაზე უფრო შემაძრწუნებელი არის აი ეს რაღაც აი წარმოუდგენელი მასშტაბის მომხმარებლური კულტურა, რომელსაც ყოველ ნაბიჯზე აწყდები, ხო, იმიტომ რომ ყველაფერი აწყობილია, ტურიზმი, რეალიზაცია, გაყიდე რაც შეიძლება მეტი, ეს გახსნილი ბრენდული მაღაზიები, აი ეს რაღაც უკვე ხედავ რომ ავთენტურობას უკარგავს, მაგრამ ეს პირდაპირ გიბიძგებს იმისკენ, რომ მიხვდე, რომ ის ვინც ამას მართავს ამ პროცესს, რომლისთვისაც ეს ყველაფერი ერთი დიდი დახლია და ერთი დიდი ჩარხია მთელი ეს პროცესი, რომელიც მხოლოდ კაპიტალს აგროვებს, იქ იმისთვის ამას არანაირი მნიშვნელობა არა აქვს, ვთქვათ რაღაც ავთენტურობისა და იდენტობის შენარჩუნებას. იყოს მთავარი ადამიანი იმუშაოს, არა ვინ მართავს ამ პროცესს დღეს ევროპაში. აი მოდი ავიღოთ ორი დიდი ქვეყანა. მოდით ავიღოთ გერმანია და მოდით ავიღოთ საფრანგეთი. სხვათა შორის სტარმერმა დღეს განაცხადა, რომ განიხილავს ევროკავშირში დაბრუნების შესაძლებლობას. ესეც საინტერესოა ძალიან. მაგრამ ეხლა მოდით, აი ჩვენი ფოკუსი არის გერმანია და საფრანგეთი. ამას მართავს ბრიტანეთი. ამ აი ცოტა იუმორით რო ვთქვათ, ცხადია, მაგრამ ამას მართავს ის საერთაშორისო ფინანსური მულტინაციონალური კორპორაციების ქსელი, რომელიცაც აქვს ინტერესი, ანუ მართავს ის, ვისაც აქვს ინტერესი და ვისაც მერე შემდეგ ეს ეკუთვნის. აი მაგალითს მოვიყვან უბრალოდ პარალელად. ვიცით რომ TikTok-ი ეკუთვნის ჩინეთს. შესაბამისად, ძალიან ადვილია მანიპულაცია, ხო? ერთ ჩვენიერ დღეს შენ TikTok-ს ჩართავ და უცებ რაღაც ისეთ კონტენტს გიგდებს, რასაც აქამდე არ გიგდებდა. მაგალითად 2-3 დღე არის, უკვე რეგულარულად ყველამ ნახა ესეთი რაღაცა ჩინელი ბლოგერი გოგო, რომელიც დადის და რომელიც გიყვება სიმართლეს, მაგალითად, რომ მთელი ეს შენი ევროპული ბრენდები, ცნობილი ბრენდები, ეს ყველაფერი, აი ნახე ეს ქარხნები, დასახელება, მფლობელი, სად იკერება, რა ღირს, ეს ყველაფერი ესე გაიშიფრა. ეს არის ჩვენ გვესმის რომ მიმდინარეობს უმძაფრესი სავაჭრო ომი და ეს არის რა ვქვია ნაშატვეთ ჩემბერლენუ. ეხლა იმათმა დააბრუნეს, აი თქვენ რომ მანდ იხდით 2000-ებს და 20,000 ევროებს რაღაცა ჩანთებში, რომელსაც ჩვენ ვკერავთ და ჯდება 200 ევრო, ხო? თქვენ იხდით ამაში 100 ჯერ და 10 ჯერ მეტს. და ეს არის უცებ მოგიყვნენ სიმართლე, ხვდები? ანუ არის რაღაცა რაც არის დაფარული, რასაც ვთქვათ სიტყვაზე არ გიყვება, მაგრამ როგორც ცნობილ ევროპულ, ამ შემთხვევაში ხე ირონიით ვიძახი ამ ევროპულს, ხო ხვდები, დეტექტივებშია, მიყევი ფულს. ეს არის ამ შემთხვევაში მთავარი და უკვე ჩვენ ვხედავთ, რომ ეს პოლიტიკაც იგივე ის ურსულა ფონ დერ ლაიენი იქნება თუ ვიღაც სხვა იქნება. ყველანი ამ შემთხვევაში ექვემდებარება აი ამ ფულის და ამ კორპორაციების იქ სადაც არის ინტერესი იმის კარნახს. პოლიტიკა უნდა წარმოებდე შენ ჩვენ ვიცით რომ ის რაც ეხლა უკრაინაში ხდება, ეს უკვე გაცდა სამხედრო კონფლიქტს და დაპირისპირებას. ეს არის უკვე ეკონომიკური ომი. ამ არავინ ამ მედიაში ხმამაღლა არ ლაპარაკობს გამონაკლისების გარდა, რომლებმაც შეუძლია თქვათ, რომ დასავლეთი უკრაინაში დამარცხდა, ამას მხოლოდ ერთეულებისგან მოისმენთ. ეს მათ უკვე ყველანაირად იციან. ეს ერთეულები საქართველოში. ეს იციან, ეხლა ეს ფორმალურად გრძელდება ეს ომში. არა, იქაც არიან ვიღაცები, მაგრამ ეს ფორმალურად გრძელდება ეს ომი, მაგრამ ყველა იცის, რომ დასავლეთმა ომი წააგო, რაღაცა შეთანხმება უნდა მოხდეს და ეს შეთანხმება იმიტომაც იწელება, რომ ეს არის ეკონომიკური შეთანხმება. ეს ძალიან რთულია, აი ხო გესმით, აი კომპანიების შერწყმა ან გაყოფა, რამხელა პროცედურაა, ხო? და ეხლა წამიდი ამხელა ევროპის ყველაზე დიდ ქვეყანაზეა ლაპარაკი. ამხელა ქვეყნის იქ გაყოფა 1000 თემატიკა შემოდის, 1000 ბიზნესი, 1000 წიაღისეული მართლა, საპორტო ქალაქი ექნება უკრაინას პორტზე წვდომა, გაიტანს იქიდან იმ რაღაცა ნედლეულს ვიღაცა და ეს ყველაფერი უნდა ექნება საკუთარი ნედლეულის გატანის უფლება. და რომ ქონდეს აი ეს სად გადის და ვის მიაქვს. იგივე ჩინეთს ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ეხლა მთლად ესე არ არის ამ ჩინურ ამბავშიც, ხო? იმიტომ რომ უდიდეს რამეს აწარმოებს ჩინეთი, მაგრამ იქ ამ წარმოებას ფლობს მულტინაციონალური კომპანიები და მოგების დიდი ნაწილი ისევ ამერიკულ კომპანიებს მიაქვთ და მიჰქონდათ. თუმცაღა წარმოების საშუალებები ცხადია რომ არის ჩინეთში, რაც არის საფრთხე, ხვალ შეიძლება ეს რაღაც შეიცვალოს. ანუ აი ეს ფორმულები რაც არის ღია და რაც უკვე ჩნდება, უკრაინის მაგალითია, ჩინეთის მაგალითია, ჩვენ გვიბიძგებს იმისათვის, რომ დავინახოთ ის რაც ხდება ევროპაში. ევროპული პოლიტიკა დღეს ყველა ეს ადამიანი, მაკრონი იქნება, იქ ეხლა რომელიც წამოსული არის როჩილდების ბანკიდან, მერცი რომელიც წამოსულია BlackRock-იდან, თუ ნებისმიერი სხვა ბრიტანეთის დაქირავებული მენეჯერები. ესენი უნისონში ასრულებენ იმ პოლიტიკას, რომელიც ამ ერთგვარი ევროპელობის ქოლგის ქვეშ არის მოქცეული, რომელსაც უკვე ვეღარ ვიგებთ ჩვენ სად. აი მაგალითად დღეს მოვისმინეთ ესეთი განცხადება. ნატოს გენერალური მდივნისგან. არა, ვაშინგტონის შეთანხმება არ გადაიხედება უკრაინასთან მიმართულებაში და აუცილებლად შესრულდება. ერთის მხრივ იძახის და იმავე წინადადებაში ამბობს, რომ უკრაინის ნატოში მიღება არ განიხილება. ანუ აი ეს ბუნდოვანებაა ხო პირველ რიგში, რაც რუსეთმა საბაბად დაიხვია ხელზე და შეიჭრა უკრაინაში, რომ ესე არ მაწყობს მე, თქვით მკაფიოდ. კარგით, მეგობრებო, რაკე ესე იგი ჩვენ სულ რაღაც 20 წუთი გვიყვება, მე აღარ გაწვალებთ. ანუ ეს რაღაც ფარული თუ ვიღაცისთვის აშკარა ლოგიკა არის, ჩემი აზრით შემდეგში. ნახეთ, ესე იგი ის რომ მიმართავდეს ებრაელობას, ეს ამას მე გამორიცხავ, ვინაიდან შენც აღნიშნე და ეს ფაქტია, საფრანგეთიდან 20 წლის, 30 წლის განმავლობაში მასობრივი გასვლა არის ებრაელების. და საერთოდ ეს ევროპული ტენდენციაა. მას შემდეგ რაც მატულობს ეს მიგრაცია ახლო აღმოსავლეთიდან, მცირდება ესე იგი ებრაელთა რაოდენობა. ამდენად აქ არაფრის შუაში არ არის, ჯერ ერთი ელექტორალური ლოგიკაც არ არის. თუმცა ჩვენ მივეჩვიეთ ამას, რომ ელექტორალური ლოგიკა დღევანდელ აი ამ ელიტას, რომელიც არსებითად მართლაც არის ნაკრები მენეჯერების, არ ნუ ვერ ნახავ ამ ლოგიკას. როდესაც ბერბოკი ამბობდა, გახსოვთ, ერთი წლის წინ მე მგონი, მე არ მაინტერესებს რას ფიქრობს გერმანელი ამორჩეველი უკრაინისთვის გაწეულ დახმარებაზე, ჩვენი ამორჩეველი წინააღმდეგიც რო იყოს ამ ტიპის დახმარების, მე მაინც გავუწევ, ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ესე იგი უკრაინამ ღირსეულად იბრძოლოს და დაიბრუნოს თავისი ტერიტორია და ასე შემდეგ. ანუ აქ სრული მანიფესტირება ხდება იმის, რომ მას არ აინტერესებს ეს თავისი ელექტორატის ინტერესები. მაგრამ ნახეთ, დაუბრუნდეთ ისევ ამ აქ საკვანძო სიტყვები მე მგონი არის შემდეგი. ესე იგი პასუხისმგებლობა, სოლიდარობა და სამართლიანობა. მერე ნახეთ ტუსკიც. ჩვენ არა მხოლოდ სოლიდარობა, ჩვენ გვაქვს ჩვენი ინტერესი. და შემდეგ აბსოლუტურად წარმოუდგენელი განცხადება საფრანგეთის პრემიერ-მინისტრის. ანუ ქვეყანამ სულ რაღაც 6-7 წლის წინ გადაიტანა ძალიან მტკივნეული საპენსიო რეფორმა. გამოსვლები იყო, მერე ეს ყვითელი ჟილეტები, იქ იყო მართლაც სამოქალაქო დაპირისპირება არის დაღუპული უამრავი ადამიანი, ჟანდარმერია, ესე იგი დანაკლისი აქ მომიტინგეების მხრიდან, მე მგონი 20-ზე მეტი ადამიანი. და ჩვენ ვიცით როგორ იცავენ ფრანგები ჩვენგან განსხვავებით საკუთარ სოციალურ და ეკონომიკურ ინტერესებს. იქ ისე უბრალოდ ვერც გადასახადს ვერ გაზრდი და ვერც რაიმე ტიპის რეფორმას გაატარებ. როდესაც ეხლა კვლავ ეუბნება ფრანგებს, რომ კიდევ უნდა გაგიზარდოთ ეს ესე იგი საპენსიო ასაკი, კიდევ უნდა დაგაკისროთ რაღაც გადასახადები, უნდა შევამციროთ განათლების და ჯანდაცვის ხარჯები. ანუ აი ეს სამი განცხადებიდან ჩვენ რა ვხედავთ? ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ევროპა ემზადება მძიმე დღეებისთვის. ეს ხო გაფრთხილებაა. ეს ხო თხოვნა, მოდით ჩვენ ერთმანეთს გავუგოთ, ვიყოთ სოლიდარულები და რაღაცა პერსონალური პასუხისმგებლობაც, ანუ იგივე ტექსტებია ფონ დერ ლაიენის მხრიდან და საფრანგეთის პრემიერ-მინისტრის მხრიდან. ეხლა ნახეთ. მე ვკითხე, ესე იგი, გუშინ რამდენიმე პლატფორმას ხელოვნური ინტელექტისა, თუ რას ფიქრობს, ესე იგი, ევროპასთან დაკავშირებით. და ესე იგი, სხვათა შორის ძალიან საინტერესო იყო, რომ ამ პლატფორმებს მიუხედავად იმისა, რომ ერთი იყო ჩინური ეს DeepSeek-ი, მეორე იყო Grok-ი მასკის და მესამე ასევე, ესე იგი, ერთ-ერთი ამერიკული პლატფორმა. მოკლედ, სამივემ თქვა, რომ მთავარი გამოწვევა ევროპის წინაშე არის მიგრაცია, სოციალური საკითხები, იმის აუცილებლობა, რომ მოახდინონ მილიტარიზაცია თავისი ეკონომიკის, ამისთვის უკვე 800 მილიარდ ევრომდე აპირებენ გამოყოფას. მოკლედ, ის რომ ენერგოდანახარჯები ევროპელებს აქ დიდი და საკუთარი ენერგოწყაროები არ აქვს, ის რომ თვითღირებულება ძალიან მაღალია და ორჯერ უფრო ძვირია ვიდრე შტატებში, ორჯერ ორ ნახევრადჯერ. მოკლედ, ყველაფერი ეს ქმნის გარკვეულ რისკებს და საფრთხეებს. და ვკითხე ასევე ხელოვნურ ინტელექტს, რამდენად დიდია აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით ავტორიტარული ტენდენციების გაძლიერების საფრთხე. ჩემდა გასაკვირად, სამივე პლატფორმამ თქვა, რომ ეს რისკი არის საკმაოდ მაღალი. და აი აქ მივადექით მთავარ საკითხს. რამდენად გჯერათ, რომ ევროპაში შეიძლება დამყარდეს, პრინციპში რაღაც ნიშნები არის, აი ჯორჯესკუ, იქ რაღაცა მარინ ლე პენის პრაქტიკულად დასანქცირება და იქ რაც ხდებოდა ჰოლანდიაში, რაც ხდებოდა ალტერნატივა გერმანიის წინააღმდეგ, რამდენად რეალურია აბსოლუტურად წარმოუდგენელი ჯერ კიდევ 5-10 წლის წინ იმის შესაძლებლობა, რომ ევროპაში შეიძლება დამყარდეს აი ეს ლიბერალური ავტორიტარიზმი. მოდი ზაზა, შენი დავიწყოთ. ნუ მე მომსწრე ვარ და ყოველ წელიწადს მნიშვნელობა აქვს ახალგაზრდობაში და მომსწრე ვარ სტუდენტობის პერიოდში და უკვე ასპირანტობის პერიოდში, როგორ ინგრევოდა საბჭოთა კავშირი, პერესტროიკა, რომელიც დაიწყო 85-ში და 91 წელს დამთავრდა საბჭოთა კავშირის კოლაფსით. დამახასიათებელი იყო ორი ისეთი ძალიან საინტერესო მომენტი იყო ორი. ერთი გაზრდილი კატასტროფების რაოდენობა. როდესაც მერე დათვალეს და აიღეს მთელი საბჭოთა კავშირის ისტორია, აღმოჩნდა რომ ბოლო 6 წელიწადში მოხდა ბევრად მეტი კატასტროფა, ვიდრე მთლიანად დანარჩენ პერიოდში. რაც ნიშნავს რას? ერთი სისტემური კრიზისი. მეორე, რაც უფრო ვითარდებოდა დემოკრატია, ასე ვთქვათ, და სიტყვის თავისუფლება ქვემოთ, მით უფრო იზრდებოდა ზევით, განსაკუთრებით ბოლოსკენ ავტორიტარული ტენდენციები და საბოლოოდ ყველაფერი დაგვირგვინდა გკჩპ-ით, რომლის შემდეგაც რეჟიმი აბსოლუტურად ჩამოიშალა და სამ თვეში დასრულდა კიდეც. მე არა ვარ, ცხადია, ერთადერთი, ძალიან ბევრ სპეციალისტს, პოლიტოლოგს, ფილოსოფოსს დღევანდელი ევროპის სიტუაცია, ევროკავშირის სიტუაცია აგონებს საბჭოთა კავშირის ბოლო პერიოდს და ალბათ და ისიც კავშირია თანაც. თან ისიც კავშირია და საინტერესო არის ის, რომ ერთ-ერთი გამორჩეული მათ შორის არის ხშირად დამისახელებია ხოლმე ამ შენს გადაცემებში ფრანგი სოციოლოგი და დემოგრაფი ემანუელ ტოდი, რომელმაც სრულიად ახალგაზრდამ 70-იან წლებში იწინასწარმეტყველა მხოლოდ დემოგრაფიული მონაცემებით საბჭოთა კავშირის დანგრევა. და ნუ, როდესაც ეს მართლაც ესე მოხდა, ნუ ის გახდა ძალიან ცნობილი და აღიარებული სპეციალისტი, იმიტომ რომ მისი პროგნოზი, რომელიც იყო თან ისე 80-იანების დასაწყისში. 70-იან წლებში დაწერა წიგნი, 74-ში თუ არ ვცდები და ნუ მთელი 20 წლით ადრე წინასწარმეტყველა საბჭოთა კავშირის დანგრევა. აი მან რა შარშან გამოაქვეყნა ახალი წიგნი, რომელსაც ჰქვია დასავლეთის კოლაფსი, დაახლოებით ქართულად რო ვთარგმნოთ, ესე იქნება დასავლეთის დაცემა. ხო, დაცემა. და ის ამბობს, რომ თუ საბჭოთა კავშირის დანგრევასო ნუ ჭირდებოდა გარკვეული პროგნოზირება, იქ რაღაც მეთოდოლოგია, დათვლა, ალგორითმი და ასე შემდეგ, დღეს ფაქტიურად ევროპის დასავლეთის დაცემა თუ კოლაფსი ფაქტიურად ამაში ვცხოვრობთ, ის აცხადებს და საინტერესო რა არის, როგორ ნაწილდება ეს, მე რასაც დავაკვირდი. დასავლეთის, ანუ კოლაფსის გათვლა შეუძლებელია თუ რა? არა, წინასწარ იძახის რომ ესეც მოხდა. ანუ პროცესში ვართ უკვე. ამას აღარ ეჭირდება წინასწარ, ამაში ვცხოვრობ. ანუ პროცესში ვართ. არსებობს უკეთესი სიტყვა, რომელიც მე მიშელ უელბეკის ბოლო წიგნს ქვია, ეს არის გაცამტვერება. უფრო სწორი თარგმანი არის განადგურება, გაცამტვერება. ერთ იგივეა. და საინტერესო რა არის, რომ რატომ ცდილობს, აი ხშირად ვფიქრობდი ბოლო პერიოდში, რომ რატომ რა დგას ტრამპის და ტრამპის გუნდის აი ესეთი თავგანწირული თუ სასუწარკვეთილი ამ ნაბიჯების უკან, რომ როგორმე გამოვიდეს ამ ევროპასთან ამ ურთიერთობისაგან, ვთქვათ ასე. რა უნდა, რატო ცდილობს ასე და იცით რა არის ძალიან ესეთი დაკვირვება, თუ ავიღებთ აი ამ ორ ფაქტორს, რაზეც ამახვილებენ ყურადღებას, ხო? ერთი ეს კატასტროფების გაზრდილი რაოდენობა და მეორე ეს მიგრაციული კრიზისი, პირველი ის ხვედრით წონა მოდის ამერიკაზე, მეორე ევროპაზე. მაგრამ საინტერესო რა არის, რომ აი ამერიკაში იგივე კი არ არის. ამერიკის აი ეს კატასტროფათა და ამ კატასტროფაში ვთვლი არ მხოლოდ მიწისძვრებს, ეკოლოგიურ, არამედ ბალტიმორის ხიდი, ბალტიმორის ხიდი, თვითმფრინავები, რომლებიც ცვივა, ხო? აი ეს ისე ვამბობ, ეს ყველაფერი რო შევაჯეროთ და კარგად რო შევხედოთ, დასავლეთი მართლაც წარმოადგენს ერთიან სივრცეს. მაგრამ ჯერა თუ არა რომ ავტორიტარიზმის დამყარება ევროპაში არის შესაძლებელი. აი მე მაგალითად რა მგონია. თუ ამერიკაში ხდება პერესტროიკა და რაღაცნაირად ტრამპს უნდა გამოსვლა ამ ევროპიდან, ამ ერთიანობიდან, ვთქვათ ასე, ამ გადაჯაჭვულობიდან, ხო? მე მგონია რომ შეიძლება ავტორიტარიზმი საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდეს ევროპაში. აჰა, მოდი გულამ, ეთანხმები თუ არა? როცა ვლაპარაკობთ, ნახე ის ჩვენ უნდა გვესმოდეს, ხო? ისევ რომ თუ ვლაპარაკია ევროპაზე, იმ გაგებით, რომელსაც ეხლა გადაცემის ნახევარი დაუთმე და ვხსნი, აი ამ რაღაცა მეტაფიზიკურ კონსტრუქტს, რომელიც ზევიდან ადევს, და ჩვენ გვახსოვს, ხო? გეკაჩპ მოხდა სად? ერთი დაზუსტება და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მოსახლეობის დიდი რაოდენობა უკვე მაჰმადიანი იქნება, მე მგონი ავტორიტარიზმი ძალიან კარგად მოერგება ამ მოსახლეობას. მაგრამ რა ტიპის ამ შემთხვევაში რა ტიპის მემარჯვენე ავტორიტარიზმი, რომელიც სამოქალაქო ომს იწვევს? ეს არის ეს ძალიან ხო შარიათი გამოდგება, შარიათი პლუს კაპიტალიზმი. ესეთ კავშირებში ევროპის გაერთიანებული საამიროები, როგორც ლენინი ამბობდა, ხო, საბჭოთა კავშირი ეს არის სოვეტები პლუს ელექტროფიკაცია მთელი ქვეყნის. მე ესე ვიტყოდი, რომ ისლამიზაცია და ავტორიტარიზმი და პლუს მაჰმადიანი მოსახლეობა, ეს არის ევროპის გაერთიანებული საამიროები. გურამ. ხო და პირველ რიგში რაც არის დამახასიათებელი, ეს არის მართლობითი ფენის, რგოლის, აი ამ სტრატის გამიჯვნა რეალური მოსახლეობიდან, ხო? ის მოსახლეობა თავის ეთნიკურობით და თავისი ემიგრანტებით და ყველაფრით ცხოვრობს რაღაცა ქვედა დონეზე, მაგრამ აი ეს მართლობითი სტრუქტურა, თავისი კაპიტალიზმით, კორპორაციებით და პოლიტიკური სისტემით, რომელიც რეალურად წარმოადგენს ევროპას, ეზის თავზე და ჩვენ ამ ტენდენციებს დღესაც ვხედავთ. აბა რას ნიშნავს ის? მე სხვათა შორის მაგ წავიკითხე თავის 1-2 თვის წინ ვენეციის კომისიის დასკვნა არსებობს აი იმ სასამართლოს მიერ რუმინეთში არჩევნების შედეგების პირველი ტურის გაუქმებაზე და არის უარყოფითი სხვათა შორის მათაც ვერ მოახერხეს ისე ვთქვათ, რომ ეს შეიძლება. ძალიან საინტერესო кейსია და ეს და უამრავი მსგავსი რაღაცა მაგალითი, რომელიც მეტყველებს იმაზე, რომ ეს კონსოლიდაცია აი ამ რაღაცა მენეჯერების ფაქტობრივად პრეზიდენტებად თუ კანცლერებად დანიშნული მენეჯერების ხელით, ეს კონსოლიდაცია, რომელიც იძახის, რომ არა, აი ეს სისტემა უნდა გადარჩეს და რომლის სიცოცხლის უნარიანობის ფრონტის ხაზით, რა თქმა უნდა, გადის უკრაინაში, იქ მხოლოდ უკრაინის სახელმწიფოს თუ ტერიტორიის ბედი არ წყდება, ბევრად გლობალური საკითხი წყდება, ხო, რაღაც სისტემების ჯახი ხდება. ბუნებრივია, რომ ის გრძნობს საფრთხეს, თან ნახა, რომ ზურგი მოშიშვლებული აქვს ამერიკის სახით, წინ აღმოჩნდა რუსეთის წინააღმდეგ და დღეს ჩვენ ნამდვილად ვხედავთ იმ ტენდენციას, რომ ეს რაღაცა ევროპული სისტემა უფრო და უფრო გახდეს ხისტი და ყოველგვარი განსხვავებული რაღაცა დღის წესრიგის მიმართ იყოს შეუწყნარებელი. ხისტია ძალიან რბილად ამბობ. ხო, ნუ რა თქმა უნდა, ეხლა როგორც ის ამ ეტაპზე ჯერჯერობით ესე ვამბობთ და ამ დამოკიდებულებას ვხედავთ. აი, ერთ-ერთი მაგალითი ხო დღევანდელია. ჩვენ გადავხედავთ ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების მექანიზმები ხომ არ უნდა კრიტერიუმები, პროცენტ ხომ არ უნდა შევარბილოთ. ანუ ხვალ უფრო ადვილი უნდა იყოს, 61 ქვეყანა არსებობს, ვისთანაც არსებობს ვიზა ლიბერალიზაცია და თუ ჩვენ დაგვჭირდა ამ ვიზა ლიბერალიზაციის უკან გამოთხოვა, ეს უფრო ადვილად უნდა შევძლოთ, ვიდრე ამას აქამდე ვახერხებდით. ანუ ეს ნიშნავს სანქციების მექანიზმი კარგად ავლესოთ, ხვალ შეიძლება ჩვენ ამ სკალპელის გაკეთება დაგვჭირდეს. უბრალოდ საკითხავია ვინ იქნება ის ედუარდ შევარდნაძე, ვინც იტყვის приближается диктатура. Наступает диктатура. მოკლედ ნახეთ. და ერთი დაზუსტება, როდესაც ჩვენ ვახსენეთ და ვაკა შენ ახსენე ეს ელიტასა და მასას შორის პრინციპული განსხვავება, უნდა ითქვას, რომ საუკუნეების განმავლობაში, დავუშვათ საშუალო საუკუნეებში ეს იერარქიული მოდელი როგორც არსებობდა მასასა და ელიტას შორის ერთიანი რა იყო? ერთიანი იყო რელიგია და ღირებულებითი სისტემა. მიუხედავად იმისა, რომ იყო განსხვავება იერარქიული სხვაობა კლასებს შორის. სხვადასხვა წოდებრივი სხვაობა, პრივილეგიები და ასე შემდეგ. როდესაც მოხდა ბურჟუაზიული რევოლუციები, გაქრა ეს პრივილეგიები, ვთქვათ ასე, და უკვე აერთიანებს არა რელიგია, არამედ მმართველობის ფორმა დემოკრატიული და ახალი ტიპის ღირებულებები ნაციონალიზმიდან გამომდინარე. აი, როდესაც ესეთი პრინციპული განსხვავება და მაინც იმართება ტექნოკრატიულად, ვთქვათ ასე, აი ეს უკვე ეს არის მოდელირებული და უნდა გავიხსენოთ საბჭოთა ფანტასტები, ძმები არკადი და ბორის ნათანოვიჩ სტრუგაცკები, რომელსაც რამდენიმე რომანი აქვს ზუსტად აი ესეთი, ნუ მოდელირებულია ცხადია და ლაპარაკია ჰუმანოიდებზე და პრინციპულად განსხვავებული ორი ჰუმანოიდ ჯგუფი, ერთი მართავს მეორეს, უხილავი მმართველობით, აი ერთს ჰქვია ჟუკ მურავეინიკე, ხოჭო იმაში რა ქვია, ჭიანჭველების ბუდეში და მეორე რთული აიღო ღმერთე, трудно быть богом, სადაც უხილავი ელიტა დასხივების მეშვეობით მართავს ჰუმანოიდთა მეორე უფრო დაბალი დონის ჯგუფს. ერთ შემთხვევაში რა ხდება? ეს ჰუმანოიდთა უფრო დაბალი დონის ჯგუფი ვარდება, ვთქვათ ასე, რომ ისეთ მდგომარეობაში, როდესაც მას ეკარგება კრიტიკული აზროვნება, ხოლო თვითონ ელიტაზე ეს მოქმედებს პირდაპირი მნიშვნელობით. მათ აქვთ მთელი საათის განმავლობაში საშინელი ტკივილები. აი ეს ძალიან საინტერესო მომენტია, სწორედ ეს არის მეტაფორა, სწორედ როგორ შეიძლება მოხდეს აბსოლუტურად განსხვავებული ერთმანეთისაგან და არანაირი კავშირი რო არ არის არც ღირებულებითი და არც ვთქვათ ასე რელიგიური ორ ჯგუფს ერთ მასასა და არა, ხო ეს რაღაც პარადიგმას ეფუძნება რაღაც წარმოდგენას საზოგადოებისას, სადაც პირველ რიგში იქნება ილუზია, რომ იცი რა, ეს არის win to win სიტუაცია, ანუ ყველა მოგებულია შენ ცხოვრობ რაღაცა ეს იმაზე უკეთესად ვიდრე ერთი რამის დასუსტებლობა ემიგრაციის ქვეყანაში. კაი, გვეთქვა რომ არის რაღაცნაირად ორმაგი სტანდარტები, მაგრამ არსებობდა გარეგნული წესები, რომ ჩვენ ყველანი ვართ დემოკრატიაში, ხო? მაგრამ როდესაც ეს უკვე შეუძლებელი ხდება, მაშინ მყარდება ავტორიტარიზმი, რომელიც ეფუძნება უკვე ტექნოკრატიულ და ტექნოლოგიურ ჩვენ უბრალოდ ჩვენ არ ვიცით ინსტრუმენტარიუმს. უბრალოდ როდესაც დემოკრატიებზე ვლაპარაკობთ და თითქოს და ბურჟუაზიამ მოსპო ეს პრივილეგიები, აქაც შემიძლია არ დაგეთანხმოთ და რა პრივილეგიებში რას ვგულისხმობ? მოსპო იმ თვალსაზრისით, რომ გათანაბრდა. არა, გათანაბრდა არა იმით, რომ ყველამ მიიღო პრივილეგიები. დღესაც ევროპაში ყველაზე მსხვილი ლატიფუნდისტები და მიწების მფლობელები მესაკუთრეები არიან სამეფო გვარები. არა მარტო მე-15 საუკუნის ეგრეთ წოდებული ოჯახები. ხო და მაგას ვამბობ, ეს ნარჩუნდება, ეს ეხება ბრიტანეთს, ეს ეხება ჩრდილოეთ ევროპას. ეს რა თქმა უნდა არ ჩანს, მაგრამ ნუ თუ კი დაინტერესდები, გამოჩნდება. მოკლედ უამრავი თემა არის და ბუნებრივია არ ყოფნის ეს ერთი საათი. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გადავიტანთ საუბარს ამ თემაზე და მათ შორის იმაზე, თუ ვინ მართავს ევროპას. უბრალოდ ერთი რამის თქმა მინდა, აი როდესაც ესე იგი ჯემინი გამოვიყენე, DeepSeek-ი და Grok-ს, როდესაც ვეკითხებოდი ამაზე, კი, მაგრამ აი რა შეიძლება დაიცვას ევროპა ავტორიტარიზმისგან და სამივე მეუბნება, ეს არის დემოკრატიული ტრადიციები, ეს არის ინსტიტუციები. მაგრამ აქ უკვე ვეღარ მოვასწარი და ვეღარ მოვახერხე, თუმცა ძალიან მაინტერესებს, ალბათ და გავაგრძელებ ისევ საუბარს ამ DeepSeek-თან. DeepSeek-თან, სხვათა შორის DeepSeek-ი მართლა ყველაზე კარგია. აქ სხვათა შორის ვაჭორავ ისინი ერთმანეთზე და ძალიან საინტერესო და ძალიან სასაცილო რაღაცებს ამბობენ საკუთარ კი არა კონკურენტებზე. მოკლედ, მე გამახსენდა, როდესაც საუბარი არის აი ტრადიციებზე და ადამიანის უფლებებზე და ინსტიტუციებზე, რომელიც ერთგვარ რაღაც ბუფერს ან რაღაცას ბარიერს წარმოადგენს ავტორიტარიზმის დასამყარებლად და დამყარებაში, მე გამახსენდა კოვიდი. მე გამახსენდა პანდემია და გამახსენდა ის თუ როგორ იმართებოდა ევროპა ამ კარანტინის დროს და როგორი მორჩილი იყო ევროპა მაშინ. მოკლედ ამ ყველაფერზე ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს იტალიელების გარდა, რომლებიც დაჯანყდნენ. ოთხშაბათს, სხვათა შორის ჩინელები მეტად უფრო ესეთი იყვნენ, არ ემორჩილებოდნენ ამ წესრიგს. მოკლედ ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს მომავალ ოთხშაბათს. აუცილებლად მოგწერეთ და ლაიქეთ ეს ვიდეოები YouTube-ზე და Facebook-ზე. მოგწერეთ თქვენი. შენიშვნები მათ შორის ამ პარასკევს ბუნებრივია ჩვენ არ ვერც ერთი გაცემა ვერ გავა გასაგები მიზეზების გამო და ჩვენ კვლავ გავაგრძელებთ, ანუ ერთი ეთერი იქნება, ესე იგი ეპშტეინის კუნძული, თუ კი მოგეწონათ ოთხშაბათობით და პარასკევს კვლავ გავაგრძელებთ დიდ სივრცეს ბუნებრივია. უკეთესი დრო და ქრონომეტრაჟი 7 საათზე გადავინაცვლებთ ოთხშაბათს და გვექნება 2 საათიანი საათ ნახევარი. მიეცი ნიჭს და გზაფართობა. მეგობრებო, ამასთან ერთად მინდა მოგილოცოთ ეს ბრწყინვალე დღესასწაული აღდგომა, რომელსაც ჩვენ ველით და ამით გემშვიდობებით მომავალ ოთხ შაბათამდე. კარგად ბრძანდებოდეთ. კონფესიები ვართ და.